Batumis Axis organizebashi vraldebul mera Gogoberidzis operatsia khvalistvis aris chanishnuli. Mas Kutaisis ert-ert samedicino datsasebulebashi moatavseben, rats mzhardebulis protestis mizezi ukve gaxta. Gogoberidzis interesebis damtsveli azkhadebs, rom vraldebuli operatsiis gaketebas Batumis referarul samanqopo sheitqos. Paata Shavadze sakartvelos sarchel aghsrulebisa da probatsiis ministrs, aseve sakhalkho damtsvels mimartavs, rata dakavebulis interesebi gaithvalisinon. Mzhardebulis sarchels Kutaisis meore datsasebulebashi ixtis, shegaxsenebt mera შეგახსენებთ მერა ბაღობერძე 11-12 მარტის აქციების შესაძლო ორგანიზების ბრალდებით დააკავეს. მას მიაჩნია რომ მისი უფლება ვერ რეალიზდება იმ ფორმატით რომ ბრალდებულმა აირჩიოს ის სამედიცინო დაწესებულება მისთვის სასრულველი სადაც უფრო მეტად კვალიფიციურად მოემსახურებიან მას ბრალდებული ღოღობერიძე არის კატეგორიული წინააღმდეგი მის მიმართ ოპერაციული ჩარევა განხორციელდეს ქუთაისის პირობებში და ის მოითხოვს დაუყოვნებლივ დაკმაყოფილებას მისი კანონიერი მოთხოვნა და ბათუმის რეფერალურმა საავადმყოფომ ჩაუტაროს მას ოპერაცია მე მინდა ვთხოვო საქართველოს სასჯელო აღმასრულებელი და პრობაციის მინისტრს ასევე მინდა მივავწინო ინფორმაცია საქართველოს სახალხო დამცველს რომ რაც შეიძლება უმოკლეს ვადებში დააკმაყოფილონ მერაბ ღოღობერიძის კანონიერი მოთხოვნა